მზია ამაღლობელი ჩემი აზრით არის არა მხოლოდ ქართული ჟურნალისტიკის სინდისი, არამედ მზია უკვე ხდება ან გახდა უკვე ქართული საზოგადოების სინდისიც. მზია ამაღლობელი არის პირი, რომელიც აჩვენებს სამოქალაქო გმირობას ჩვენს დროებაში. ისეთ გმირობას, რომელიც როგორიც ჩვენ ამ ბოლო პერიოდში არ გვახსენდება. და პირველ ყოვლისა აჩვენებს იმიტომ, რომ ის შეუპოვარია და წერილზე უგზავნიან, როგორც ახლობლები, ისე არა ახლობლები და სთხოვენ, ევედრებიან, რომ მან შეწყვიტოს შიმშილობა, მაგრამ მზია ამაღლობელი სიმშილობას არ წყვეტს. მზია ამაღლობელის ქართული ჟურნალისტიკისა და ქართული საზოგადოების სინდისის, ქართული ჟურნალისტის გათავისუფლებას საპატიმროდან ითხოვენ ახლა მთელი მსოფლიოდან, ანუ ითხოვენ საქართველოდანაც, საქართველოშიც, ითხოვენ ევროპიდან, ითხოვენ შეერთებული შტატებიდან. აგერ არის ესეთი კაცი, დემოკრატი კონგრესმენი სტივ კოენი, რომელიც გამოეხმაურა მზიას საქმეს და დაწერა, რომ ყურადღებით აკვირდება მზიას საქმეს და მთავრობამ ის სასწრაფოდ უნდა გაანთავისუფლოს. იგი გაყალბებული ბრალდებითაა დაკავებული, ამბობს კონგრესმენი კოენი. საქართველოში არჩევნების შემდგომი ვითარება ძალიან შემაშფოთებელია, ამას კი ამბობს იულიან ბულაი, საპარლამენტო ასამბლეის პასეს დელეგაციის ხელმძღვანელი. ქვეყანა მიდის ავტოკრატიისაკენ, მე ვიტყოდი, რომ ავტოკრატიაში უკვე ვართ და არჩევნების შემდეგ ვითარება არ უმჯობესდება, მე მინდა გამოვიყენო ეს შესაძლებლობა ორი მოწოდების გასაკეთებლად, ამბობს იულიან ბულაი. პირველია საქართველოში მყოფი 53 პოლიტპატიმრის განთავისუფლება, რომელთაგან ერთი ჟურნალისტი უკვე 18 დღეა შიმშილობს. მეორე, ყველაფერი რაც ნოემბრის შემდეგ მოხდა, არჩევნებზე ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ ბევრ კითხვას აჩენს ამ არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით. ამ უკანასკნელ თემაზე ჩვენ ვისაუბრია ძალიან ბევრი, აქედან გამომდინარე დღეს არ გავხურდებით, დღეს ჩვენი თემა განსახილველი თემა არის მზია ამაღლობელი და მე ორი განცხადება გაგაცანით, თუმცა ამბავის ისაა, რომ ივანიშვილი პერსონალურად ივანიშვილი რასაკვირველია თავის ბანდა ხუნტასთან ერთად, ეს არის ხუნტასთან ერთად ბოდიშთა ფეხებზე იკიდებს როგორც ქართველ, ისე ევროპელ, ისე ამერიკელ ქვეყნის პარტიორთა აზრს. მზია ამაღლობელის გულშემატკივართა აზრს და პირიქით თითქოს ჯინაში უდგება ყველას და ყველაფერს და შეგნებულად მიდის ამ სისხლის სამართლის დანაშაულზე, იმ იმედით, რასაკვირველია, რომ ეს ყველაფერი გაუვა და საერთოდ დიქტატორებს მათი ბოლო ჟამის დიქტატორებს გონიათ ხოლმე, წარმოუდგენიათ ხოლმე, რომ რაც მეტ დანაშაულს ჩაიდენენ, მით უფრო მეტად შერჩებათ, რაც საკვირველია ასე არ არის და მსოფლიო ისტორია ან დიქტატორთა ისტორია სწორედაც რომ საპირისპიროს აჩვენებს. ერთი წამითაც არ უნდა დაიხიოს ბიზინა ივანიშვილმა უკან, იმიტომ რომ თუ ერთხელ შემოირღვა, თუ ერთხელ გაჩნდა ბზარი მის მონოლითში, მის კედელში, შესაბამისად მას ასეთი ავადმყოფური წარმოდგენა აქვს, რომ გაჩნდება უფრო დიდი, უფრო მსხვილი ბზარი და მერე ჩამოინგრევა და ის ნებისმიერ შემთხვევაში ჩამოინგრევა, თუმცა ივანიშვილის წარმოდგენით ერთი პატარა ბზარუკაც, ერთი პატარა დათმობაც კი არ შეიძლება, რომ მერე არ გაჩნდეს უფრო დიდი ბზარი მოკვდეს, ამბობს. შეიძლება ესე პირდაპირ არ ამბობს, მაგრამ მისი მესიჯი ამგვარია, ამბობს სწორედ ბიძინა და სწორედ მზია ამაღლობელზე მოკვდეს, იმიტომ რომ მან ანუ მზია ამაღლობელმა გაბედა სისტემის წინააღმდეგ ასე წასვლა და საერთოდ ყველა მომკვდა რა. ვინც ჩემი, ანუ ივანიშვილის, როგორც სისტემის შემქმნელის და როგორც სისტემის მონოლითის მთავარი ღერძის წინააღმდეგ წავა, დიახ, მოკვდეს, გარდაიცვალოს ალბათ არაა სწორი ფორმა, სიტყვა მოკვდეს არის სწორი ფორმა და ამაზეა თანახმა ეს ხელისუფლებად წოდებული ბანდა, რომელიც იშველიებს არგუმენტს, რომ აი იცით რა, მზიამ თურმე პოლიციელს გაარტყა ხელი, რასაკვირველია, ყველამ ნახეთ ეს კადრი, მოდი ვიყოთ ყულახდილნი, მაგრამ ეს არის
ერთი პატარა ეპიზოდი იმ დიდი ეპიზოდისა, რომელიც დაიწყო და რომელიც არ დასრულებულა და ამ დასაწყისიან ერთ-ერთი სათავე ამ ეპიზოდისა არის ის, რომ პოლიციელი, რომელმაც უღალატა საკუთარ მუნდირს, ეხებზე კიდია მილიციელი ესე ვიტყვი, რომელმაც უღალატა საკუთარ მუნდირს, მილიციელი, რომელმაც უღალატა ღირსებას, რომელმაც უღალატა კანონს, რომელმაც უღალატა ქვეყანას, საზოგადოებას ქვეყანას, მოქალაქეს უღალატა, აი ამ მილიციელმა გვარად გებუაძე ხო არ მეშლება შეურაცხყოფა მიაყენა მოქალაქეს და ამის შემდეგ ემოციებით ნაკსოვნი ვართ ჩვენ, ამის შემდეგ დაიმსახურა ალიყური არახელ უხმარამეთ ხელ წაღმა, როგორც წესი, 7 გაწონასწორებული საუკეთესო მოქალაქე მზიასაგან და მზიამაც კი ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ალბათ ინგრედიენტ დეტალია, ხო? მზიამაც კი ვერ შეიკავა თავი იმ უკანონობების გამო, რასაც ჩადის ეს უკვე საბჭოთა მილიციად ქცეული, არა, საბჭოთა მილიციად არა, საბჭოთა მილიციაზე უარესად ქცეული, რუსულ მილიციად ქცეული დამოუკიდებელი საქართველოს, ფორმალისტურად დამოუკიდებელი საქართველოს პოლიცია თუ მილიცია და კონკრეტული პოლიცია. ეს კონკრეტული პოლიციელი არ რღვევდა კანონს და კანონის დამრღვევი პირველ ყოვლისა იყო სწორედ ის. აგინებდა, შეურაცხყოფდა, პროვოცირებდა, ლახავდა, ამცირებდა. საერთოდ მე ამ კითხვას დავსვამ, როგორ უნდა მოვიქცეთ ხოლმე, როცა ხელისუფლება აბსოლუტურად შეგნებულად მოდის ამგვარ მე არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი, ამგვარ პროვოკაციებს რა უნდა ვქნათ ჩვენ ხომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ემოციებით ნაკსოვი ძაფები გვაქვს ჩვენ. ძაფები და შეუძლებელია ხან არაორდინალურ ვითარებაში თავშეკავება განსაკუთრებით მაშინ, როცა პროფესიონალი პროვოკატორები დგანან შენ წინ და ყველაფერს აკეთებენ, რომ შენ შეცდომა კანონისმიერი შეცდომა დააგაშვები, ანუ შენს დაარღვიო კანონი, როგორ უნდა მოვიქცეთ, მე არ ვიცი, იმიტომ რომ დღეს თუ მზიამ დაარღვია კანონი, მზიაზე გაწონასწორებულს ცოტას თუ ნახავ ამ ქვეყანაში, მაგრამ ვისაც ნახავ, მან შეიძლება სხვა დროს დაარღვიოს კანონი, ხო? იმიტომ რომ ისინი მოდიან შეგნებულ პროვოკაციაზე, ოღონდ ისე კი არ მოდიან შემთხვევით და საზღვათა შორისოდ. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ინსტრუქტაჟი აქვს ჩატარებული, როგორ უნდა გამოიწვიონ მოქალაქეები. და აი ხვალზე რომელიმე ჩვენგანი მზიაზე უკეთესები ცოტანი არიან ან არ არიან, უფრო ზუსტი რომ ვიყო, მზიაოზე უარესები, მზიას თანატოლები, მზიაზე უმცროსები, უფროსები, მნიშვნელობა არ აქვს, ჟურნალისტები, არაჟურნალისტები, ისინიც რომ შემოარღვევენ კანონს, ოღონდ ისე რომ კანონის დარღვევა არ უნდათ, უბრალოდ პროვოცირება მოუწყეს მათ, მერე იმათაც დაიჭერენ ინშიფშილობა გამოაცხადებს ივანიშვილი მარცხს პირდაპირ თუ იდიბათ იტყვის მოკვდეს, იმიტომ რომ ვინც ჩემს წინააღმდეგ, ანუ სისტემის წინააღმდეგ წასულა, ხო, ის უნდა მოკვდეს. ბიზნეს ივანიშვილის შლეგის წარმოდგენით და აზრით. გავალებოთ ხა ამ თემას თავი, ანუ გავალებოთ თემას თავი, რა შვება რეჟიმი და რა ქნა მზია ამახლობელმა, ვისაუბროთ თემაზე შეიძლებოდა თუ არა მზიასათვის ისეთი საჭირსჯერის დაკისრება, რომელიც იქნებოდა გაცილებით ჰუმანური და აი ამ ჩიხურ მდგომარეობაში არ მიიყვანდა როგორც მზიას, ისე საზოგადოებას, ისე ქვეყანას და რასაც შეიძლებოდა კლანი რომ არ არსებობდეს ისევ და ისევ ბიზნეს მიერ შექმნილი, განძლიერებული, გაყოყოჩებული, სუხეთ ქცეული კლანი, მუსიცის კლანი ესე უნდა თქვა, რომელმაც გამოიტანა ამ კლანის, ანუ სასამართლო კლანის წარმომადგენელმა გამოიტანა განაჩენი, რომ ეს დარჩესო საბატიმროში. იმიტომ რომ განმეორების ამ დანაშაულად წოდებული აქტის განმეორების ალბათობა არსებობს, წარმოიდგინეთ, არა და სასამართლო სამართლი, არა და არანაირი განმეორების შანსი რომ არ არსებობს, გასაგებია ეს ცხადია, ეს ტყუილია და პერსონალურად ივანიშვილის მიერ ტყუილია. შეუძლებელია რომ მზია იგივე ეგრეთ წოდებული დანაშაული ჩაედინა, თუ ისევ არ მოხდებოდა რასაკვირველია პროვოცირება და თუ ისევ ეს პოლიციელი თუ მილიციელი თუ საბჭოთა თუ რუსი მილიციელი, რუსები არიან ესენი, გებუაძე არ იძალადებდა მოქალაქეზე. სხვათა შორის ამ გებუაძეზე რა უნდა ითქვას, ის უკვე ნახეთ, საინტერესოა, ის უკვე საპატიმროში შესულ მზიაზე კიდევ ერთხელ იწევდა საცემად.
აი ვინც არ იცის ოცნების მომხრეები ვინც ახალ და ვინც მიყურებ ის კიდევ ერთხელ იწევდა პატიმარ ქალზე საცემად აფურთხებდა მას ეს იმგვარი დანაშაულია საერთაშორისო სამართალი ამბობს რას ამგვარ დანაშაულზე თუ ნახეთ წინადადებას დაუკვირდით თავიდან ბოლომდე თუ პატიმრის მიმართ არსებობს კონვენციური დანაშაულის ჩადენის რისკი აბსოლუტური უფლებაა წამებისაგან თავის არიდების უფლება ანუ წამების რისკი თუ არსებობს პატიმრისა ეს პატიმარი უნდა განთავისუფლდეს ზია ამაღლობელი დამნაშავე რომ იყოს და არ არის ის უნდა განთავისუფლდეს იმიტომ რომ ძალაუფლების ქონე კვერთხის მფლობელ პირს დგებუაზეს შეუძლია ნებისმიერ მომენტში შესვლა მისთვის შეფურთხება ანუ ღირსების შელახვა ანუ წამება ანუ არა ადამიანური მოპყრობა აქედან გამომდინარე სასამართლომ უნდა იბრძოლოს და დაუყოვნებლივ უნდა გაანთავისუფლოს საპატიმრო მაგრამ არა ეს ხომ ივანიშვილის კლანია ივანიშვილს ხომ პერსონალური ვენდეტა აქვს ზია ამაღლობელზე კონკრეტულად და დანარჩენ 42 ჯამში 53 პატიმარზე 530 დემონსტრანტზე 5300 დემონსტრანტზე 53000 დემონსტრანტზე 530,000 მოქალაქეზე 100 მილიონ 1,60,000 მოქალაქეზე და გაცილებით მეტზე, ანუ საქართველოსზე მას აქვს პერსონალურად ჩვენი დასჯის სურვილი, წველი სურვილი და რაც თავარია დავალდები. ფეხებზე კიდია ივანიშვილის საერთაშორისო სამართალიც რასაკვირველი. და ის კვლავ მეორე მზად არის, პერსონალურად ის მზად არის, რომ ზია ამაღლობელი ამოლპეს ციხეში და მოკდეს. ივანიშვილის ჯოჯოხეთურობის დასტური არის ის, რომ ზია ამაღლობელის შიმშილის მიმართ თუ შესახებ გარდა იმისა, რომ არ აქვს არანაირი ემპათია ზიას მიმართ, ეს ჯოჯოხეთური რეჟიმი ყველაზე ცუდი, რაც კი ახსოვს საქართველოს მე-20 და 21 საუკუნეებში. პრაქტიკულად გატოლებული ორჟორიკიძის რეჟიმთან, საბჭოთა რეჟიმისთან, რომელიც 21-ში დაიწყო. ხო, სხვა წესებსა და ნორმებსაც არ ხვევენ, რომ ვიცოდეთ მაინც. რაღა ის შიმშილობსო და ახლობით ამგვარ რამეს ამბობს ივანიშვილი და მისი რეჟიმი, მოკლდეს, იმიტომ რომ ესო მისი არჩევანია. ესაა ბანდის ირიბი თუ ლამის პირდაპირი მესიჯი აქვე მე არ შეხო და ესე არ არის საერთაშორისო სამართალში, რომ შიმშილობს ადამიანი სახელმწიფო ვალდებული, ანუ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, მით უფრო თუ ესეთი პატალური შედეგი შეიძლება დადგეს, რომ ეს შიმშილობა შეწყდეს და შესაბამისად პატალური შედეგით არ დამთავრდეს, ანუ სიკვდილით არ დამთავრდეს ამა თუ იმ პატიმრის ამა თუ იმ მოშიმშილის თუ გეუბნათ ასე ვიტყვი ეს გადაწყვეტილება და შიმშილობა დააკეთე. ახლა მე წავიკითხავ ფილოსოფოს ლევან ღამბაშიძის ფრიად საინტერესო ტექსტს გამოქვეყნებულს Facebook-ზე. მხატვრულს ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ უაღრესად საჭიროს მათთვის ყოველ შემთხვევაში ვინც ვერ გაიგო რა ხდება დღეს ამ кейსთან მიმართებაში სხვა რამე რომ ვერ გაიგეთ ეს გავიგე. მაგრამ აი აქ რა ხდება, აღიხსნით ლევან ღამბაშიძე, მე წავიკითხავ ამ ტექსტს, რომელიც მე ძალიან მომეწონა, თორე არც წავიკითხავდი. ახლა ერთი 34 წლის ბიჭი სახლში ზის და საჭმელს ჭამს. მისი ოჯახური მდგომარეობა არ ვიცი. ამიტომ ვერ ვიტყვი გვერდით დედაუზის მამა, ცოლი თუ შვილები. მნიშვნელობა არც აქვს, წერს ლევანი. აგრძელებს ასე. ზის და ჭამს შემწვარ ქათამს და კარტოფილს, ტყემლით. თან ძალიან სიამოვნებს უყვარს ჭამა, ვის არ უყვარს, წერს ლევანი. თან ვიღაცას ელაპარაკება, ამბებს უყვება, მის ბავშვობაზე, მის ნათესავებზე, მომავალ გეგმებზე, არაფერი განსაკუთრებული, ის რაც ყველა ოჯახში ხდება, სითბო და სიყვარული. ამ დროს ქალაქის მეორე ბოლოში ერთი ქალი ციხეში ზის და შიმშილობს. შიმშილობს იმიტომ, წერს ლევანი, რომ უსამართლოდ ჩასვეს ციხეში. უსამართლოდ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში სამართალი უბრალოდ არ არსებობს და ჩასვეს იმის გამო, რომ ზემოთ რომ ქართველი ბიჭი ქათამს და კარტოფილს ჭამს. ერთს გადაუხვევ. ეს ხელისუფლება რომ ერთ ტაქსას ჭამს, ესე ვიტყვი. მაგრამ დაუბრუნდები ავთენტიკ ტექსტს ლევანს ეს უკანასკნელი წინააღმდეგ არ უთქვამს, ის ამბობს, რომ ქართველი ბიჭი ქათამს და კარტოფილს ჭამდა. აი იმას გაარტყა სილა
შეგინების გამოდია აი ამ გებუაძემ შეაგინა მზიას შეურაცხო მზია და იმიტომ მიიღო ალიყური ხელწაღმა უფრო ზუსტი რომ იყო მე ის ბიჭი წავიდა ლოყა გამიცითლდაო თქვა და ამ ქალის 7 წლის ციხეში გამომწყდება ბრძანა ის ქალი შეიძლება მოკვდეს მე არ ვამბობ ამას ან უბრალოდ არ ამხოლოდ მე ვამბობ არამედ ამბობს ამ შემთხვევაში ფილოსოფოსი ლევან ყამბაშიძეც და არც ლევანი ამბობს და არც მე ვარ პირველ თქმელი არც ლევანი და არც ჩემს სულ ტელევიზორია და ჩემი მეგობარი გიგიაძე ახლა ხო ეთერში არც ის ამბობს არა უკლებლივ ყველა ვინც ნორმალური ამბობს რომ ზია ხალხო შეიძლება მოკვდეს მათ შორის მიმართავ ქართული ოცნების მომხრეებს ნეიტრალური რომ უჭირავთ იცით რა ჩვენ კითხვებს სვავთ უწყინარს რა კითხვებს სვავთ უწყინარს მოქალაქეები არ ახართ ხო თქვენი კოლეგა ჟურნალისტებს მიმართავ ახლა და რა მნიშვნელობა კოლეგა თუ არა მოქალაქე შეიძლება მოკვდეს იმიტომ რომ მას ბიზი და ივანიშვილი კლავს შეგნებულად გადმაგწოთ ლევანის ტექსტი ეს ქალი შეიძლება მოკვდეს ვინაიდან ასეთ ქვეყანაში ცხოვრებას სიკვდილი ურჩევნია ის ბიჭი კი შეიძლება აქ მრავალწერტილი უეჭველად დაწინაურდება ვინაიდან სისხლიან რეჟიმს სწორედ ასეთი ხალხი სჭირდება საყრდენად მართლაც ასეა ზღაპარი არ გეგონოთ დღეს ხდება ეს ზუსტად იგივე ქვეყანაში სადაც შენ ცხოვრობ პერსონალურადაც შემიძლია ხო იცით თქვენზე ლაპარაკი იცით თქვენ და ლევანს ყველა შეგვიძლია ხო და დამალვა აღარ გამოდის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს შენ საზოგადოებრივ მაუწყებელში იმედში ნებისმიერ სამთავრობო არხზე მომუშავე ადამიანმა უნდა მიიღო იმიტომ რომ კატასტროფა ერთი ადამიანის მოკვდინება ხო თითქოს არაფერია მაგრამ არ არის მაგრამ ჯაჭვივით მიყვება მე და ქვეყნის სიკვდილით დასრულდება ეს ყველაფერი გადაწყვეტილება უნდა მიიღო თუ ვისკენ ხარ თუ ამ გადაწყვეტილებას ახლა არ მიიღებ ხვალ ყველა სამართლიანობისთვის მებრძოლი ქართველი მოკვდება ლევანიც იგივეს წელს და მხოლოდ ის ქათმის მჭამელი სისტემის მსახურები დარჩებიან და დარწმუნებული ხარ რომ მხოლოდ მაგათთან ერთად გინდა ერთ სახელმწიფოში ცხოვრება დარწმუნებული ხარ რომ ყოველთვის მთავრობისკენ იქნები რომ გაჭედო რომელიღაც ეტაპზე და მთავრობის წინააღმდეგ წავიხვიდე შენს მოკლავერ იმ დროს სხვა ქათმის მჭამელები ან იგივე ქათმის მჭამელები და ქაქის მჭამელები იქნება სავსე ეს ქვეყანა დარწმუნებული ხარ რომ შენ უფრო ჭკვიანი და მოხერხებული ხარ ვიდრე საბჭოთა კავშირში მცხოვრები მილიონობით მოქალაქე რომლებიც შუმად იყვნენ თანამოქალაქეები როცა კრებოდნენ და კრებოდნენ ხო იცით რომ კრებოდნენ და ესე გაკრებიან ივანიშვილის ხელისუფლების ძალაუფლების პირობებშიც და შემდეგ თავადაც გაუჩინარდნენ მე მიგანიშნებ არ ხარ ეგ დუმილი და მაგის დასტურია მოკლედ გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ აღარ არის ახლა ამ ორ სკამზე ორდუნდულიანობის დრო და აღარ არის იმის დრო რომ იფიქროთ მხოლოდ საკუთარ თავზე იმიტომ რომ საკუთარ თავზე დღევანდელი ფიქრი თქვენ მე მოგიტრიალდებათ უკვე შემდგომ მაგრამ ახლა საბოლოო ჯამში იმაში რო არ გადამივიდეს რომ თქვენ გაბურათებთ და ჭკუას გასწავლეთ თქვენზე არ არის საბოლოო ჯამში უბრალოდ ლევანის ტექსტში ეწერა ეს ყველაფერი და კიდევ ერთი რაკურსი გუშინ თუ გუშინწინ აი ეს უნდა თქვა აუცილებლად გუშინ თუ გუშინწინ ტელევიზორში მე ვნახე ხარეთ ამ ხელისუფლებაში ვინც არის მე ვიცნობ სამ ადამიანს კარგად ბევრს ვიცნობ მაგრამ ძალიან კარგად ვიცნობ ან საკამაოდ კარგად ვიცნობ სამ ადამიანს პირველი ეს არის ყველაზე დიდი ხანია ვისაც ვიცნობ ეს არის მიშა სარჯველაძე მასზე იქნება ტექსტი ასევე საკმაო ხანია ვიცნობ ათეული წლებია უკვე თეა წულუკიანს და ირაკლი ჩიკოვანს ამ ორ უკანასკნელთან დაკავშირებით მე მქონია უმძიმესი პასაჟები მათთვის მძიმე მოსასმენი მიშა სარჯველაძეზე არ მithქვამს არაფერი არასოდეს არც კარგი არც ცუდი მიშას მე ვიცნობ ძალიან კარგად ბავშვობიდან ვიცნობ ასე ვიტყვი და სწორედ მას მივმართავ ახლა სწორედ აქედან გამომდინარე მივმართავ მე მას და რა საკვირველია მივმართავ მე ირაკლი დაბლიაშვილი კარგად უნდა მომისმინოს თუ ეს ვიდეო მიმართვა მივა ადრესატამდე ხა შემომხედები და ყურადღებით მომისმინე მე არ დავიწყებ ახლა იმის
მის გამეორებას თუ იმის მტკიცებას, რომ საზოგადოება შენ გიცნობდა როგორც კარგი იურისტს, ვიდრე თეატრულოკიანთან წასვლამდე, რომელიც შეიძლება შენთვის ღმერთქალია. სხვებისთვის ღმერთქალი ის არ არის. შენ გიცნობდა როგორც კარგი იურისტს, რომელიც მუშაობს შალვა შალგულიზესთან, სანდრო ბარამიძესთან ერთად იუსტიციის სამინისტროში, ზვიად კორძაძესთან ერთად. და სხვათა მეგობარს თუ არა კარგ ნაცნობს მაინც. მაგრამ მე ამ რაკურსით არ გელაპარაკები ახლა შენ. მე გელაპარაკები შენ როგორც არც არ გელაპარაკები როგორც ჩემს ნაცნობს. შენ გელაპარაკები როგორც ჯანდაცვის მინისტრს. ჯანდაცვის მინისტრს ქვეყნისა, რომელიც არის დამოუკიდებელი. ჯანდაცვის მინისტრს საზოგადოებისა, რომელსაც აქვს პროტესტი ამ ხელისუფლების მიმართ აღარ ვიტყვი რომ ბანდა მეთქი იმ ხელისუფლებად წოდებული ჯგუფის მიმართ, რომელსაც შენ წარმოადგენ. შენ ხარ საჯარო პირი. საჯარო, გავიმეორო, საჯარო პირი ხარ. სადაც არ უნდა შედიოდე მნიშვნელოვანი პროგრამის პრეზენტაციაზე თუ უმნიშვნელო შეხვედრაზე, შენ ვალადებული ხარ გაუჩერდე საზოგადოების წარმომადგენლებს, სუდებს შედიაცდით. სუდზე უარესებს, მახინჯებს, ლამაზებს, ჭკვიანებს, უჭკუებს, აქტივისტებს, არააქტივისტებს, ჟურნალისტებს, პროპაგანდისტებს, ჩათვალე რომ მეც ვარ პროპაგანდისტი, ცუდი კაცი, შეუხედავი, სუსტი, რომელიმე პარტიის წარმომადგენელი, მაგრამ მე ვარ საქართველოს მოქალაქე და შენ ხარ ჩემი ჯანდაცვის მინისტრად წოდებული, ოკეი, გეტყვი, ესე ჯანდაცვის მინისტრი შესაბამისად შენ ვალდებული ხარ, გასცენ ნებისმიერ ყველაზე უაზრო კითხვასაც კი დასმულს ჩემს ან ნებისმიერი სხვა მოქალაქის მხრიდან მიერ დასმულს პასუხი ვალდებული ხარ რომ გასცე. ჩათვალე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე გეუბნები შენ ირაკლი დაბლიაშვილი. ირაკლი მენაღარიშვილი შენს გახსოვს, თუმცა მაშინ პატარა იყავი, 99 წელს მაშინ იყავი 11 წლის. 99 წელს ირაკლი მენაღარიშვილი ყოველ კვირაში ერთხელ აბარებდა ანგარიშს, მაშინ საბჭოთა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი იყო და უკვე შემდგომ დამოუკიდებელი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი რუსებმა რა ჩაიდინეს 9 აპრილს. გამოდიოდა და ამბობდა, რუსებმა გაუშვეს ეს წრეწადები გაზი, ეს მომწამლავი ნივთიერება, ეს ქიმიური ნივთიერება, ჩემი ომუხა ბოლოს ესე გაფრთხილდა საზოგადოებაში მათივე ანუ ჯანდაცვის სამინისტროს მეოხებით თუ მესადინეობით თუ ძალისხმევით. შენ არაფერი არ გითქვამს, შენ ჩემს ნაცნობს, რომელთან მიმართაც მე ეს დუმილი შემეძლო შემინარჩუნებიდა, მაგრამ მე არ ვინარჩუნებ, იმიტომ რომ შენ ამ ქვეყნის დამოუკიდებელი ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრი ხარ და ამ დამოუკიდებლობაში მილიონედი პროცენტი მე შემიტანია და ჩემზე ბევრი მეტი პროცენტი წილი თუ წვლილი შეუდანია სხვას. და რა უფლებით უმალავ ამ საზოგადოებას შენ რა ქიმიური ან არაქიმიური ნივთიერება გამოიყვანა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ასევე რაც შეხვედრაზე საერთოდ შედიოდე საინტერესოზე არასაინტერესოზე მნიშვნელოვანზე უმნიშვნელოზე ვალდებული ხარ გაუჩერდე აქტივისტსაც კი თუ აქტივისტს უწოდებ მაინც და მაინც გელამ თბილისშვილს ის კოლეგა ჩემი და გაცილებით უკეთ სვავს კითხვებს ვიდრე მე ვსვავ და უპასუხო ნებისმიერ შენი აზრით უსამართლო თუ არასწორ კითხვას და დემაგოგიით არ უნდა დაკავდე სხვების მსგავსად და ეს იყო დემაგოგია რაც მე მოვისმინე და ვნახე გუშინ. ეხლა კიდევ ერთხელ რას აკეთებთ უშუალოდ შენობით მოგმართავ რას აკეთებ ზია ამაღლობელის სიცოცხლის გადასარჩენად. რას აკეთებ იმეორებ კითხვას რას აკეთებ საქართველოს მოქალაქის უსამართლოდ დასჯილის ზია ამაღლობელის სიცოცხლის გადასარჩენად მესამე დასჯემის ვიაფიქრის დასმა და ასხლეტვა არ გამოვა და არც პირადი შეტყობინების გამოგზავნა არ გამოვა, იმიტომ რომ ეს არის იმგვარი ინფორმაცია, რომელიც უნდა იყოს საჯარო. ირაკლი იცი, ჩვენ ვაკეთებთ ამას, ან ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ. ეს მისი არჩევანია, ნებისმიერი პირადი შეტყობინება, რომელიც შესაძლოდ მინიმალისტური შანსია, მაგრამ მაინც მომივა მე გასაჯაროვდება ჩემს მიერ, იმიტომ კი არა რომ მე შენი ეგრეთ წოდებული ჩაშვება მინდა, არამედ იმიტომ რომ ეს არის საჯარო ინტერესი, ეს არ არის პირადი მიმოწერა იმგვარ საკითხებზე, რომლებსაც გქონია ჩვენ მე და შენ წლების წინ. ხო, რაღაც თემაზე, ანუ ვიხილავ საფეხბურთო მატჩი პირობითად ვლაპარაკობ. ზია ამაღლობელი. რას აკეთებ უშუალოდ მინისტრო შენ? და რას აკეთებ ჯანდაცვის უწყება? ზია ამაღლობელი სიცოცხლის გადასარჩენად.
ეხლა კიდევ ერთი დეტალი. შიქოვაც მიმართავს ულუკიანს და იმავე სარჩველაძეს. წესები ურთიერთობისა ჩვენ არ დაგვირღვევია. მე ამ კითხვას აქვე ვიტყვი სარჩველაძის გასაგებად, მე არ მივწერდი მას პირადად, არ უნდა მიმეწერა და არც იმივწერე. შემეძლო მიმეწერა ცხადია, მაგრამ არ მივწერე, იმიტომ რომ ეს არის საჯარო ინტერესი. ეს ურთიერთობის წესები მე და ჩვენ არ დაგვირღვევია, წუხვარ რომ ერთგვარად ირიბადან პირდაპირ და რეალურად პირდაპირ, იმიტომ რომ თუ ამბობ დინარაძეზე ამას, რა თქმა უნდა თქვა თქვენზე, იმიტომ რომ ნაცნობები ხართ ჩემი. უფრთხილდებოდი 700-ჯერ უფრთხილდებოდი ამ ნაცნობობა და ასე შემდეგ, მაგრამ ხო არ შეიძლება სულ უფრთხილდებოდე მაშინ განსაკუთრებით როდესაც თქვენ უშუალოდ მიდიხართ ქვეყნის თავისუფლების წინააღმდეგ ხართ რა მსახურები ივანიშვილისა და არა სახელმწიფოსი. ამიტომ თუ ვინმემ დაარღვია წესები, თუ ვინმემ დაარღვია პერსონალურად ჩემს მიმართ კი არა. საერთოდ ქვეყნის მიმართ, რაც ჩადით სწორი სლოგანია, ხო? დაარღვია სწორედ დაარღვია მთლიან კოლექტიურმა ქართულმა ოცნებამ და მათ შორის თქვენ. და ბოლოს სლოგანიც ამონათეს ხო აქვე მგონი პირიქით არის. ზია ამბობს იბრძოლეთ სანამ გვიანი არ არის და ეს არის მეთოდება ყველას მიმართ. ხალხო, ჩვენ კარგავთ ამ ქვეყანას. ჩვენ კარგავთ ამ ქვეყანას. და ყვეთა დაიფაროს მზია, მაგრამ მე უკვე სულ სხვა ეტაპი იწყება ამ თუ ეს მოხდა. სულ სხვა ეტაპი იწყება ამ ქვეყნის თავისუფლების ბრძოლისა და მე უკვე დანდობა მართლა და ეს პოლიტკორექტულობა და შერჩენილი დიპლომატიურობა, პოლიტკორექტულობა და დიპლომატიურობა უბრალოდ ვეღარ გამოვა. ზია ამაღლობელი უნდა გადარჩეს და ბიზინა ივანიშვილი არის ზია ამაღლობელის სიკვდილის მოთავე და მოსურნე. დავასრულეთ.